Da, kidevertina bici dictatoris, kensaheli suplevo partia mruseti dan importirebuli, kideverti represiuli canon proiecti mesame mosmenit da amtkica. Ivanishulis politicuri clani, șekrebisa da manifestație bișes reb canon și ahali chanat erebit gamu hatu stau suplebis maximal urat șezgut, a sabolotke kuchis acție bis gaukme bas gegmaus. Ahla Jerry prezidenția, Salome Zurabishulis Helmut Erishem Tchoași acție bis drosa igrzale bagarwe bisa de schwadro ebiti construcție bis scenis anhmis gamadzliere blebis da montajeba. Tatiațoțonadova a devenit de parlament și mi-a dinare dat za bulganhi, asta i s-a hlapil, dar pire te-aș iguiert deba. Tatia, tu ari snobili prezident dispoziția a halrusul canon, tanda ca și repit. Საქართველოს პრეზიდენტი ახალ რეპრესიულ კანონთან დაკავშირებით ჯერჯერობით, თუმცა სალომე ზურაბიშვილს არც დღეს და არც წინა დღეების განმავლობაში არ დაუფიქსირებია მისი პოზიცია მართველი გუნდის მიერ ინიცირებულ ახალ რუსულ კანონპროექტზე, თუმცა ქართულ ოცნებას უნდა ითქვას, რომ მოლოდინი აქვს, რომ სალომე ზურაბიშვილი გადადგამს ამ პოლიტიკურ ნაბიჯს და დაადებს ვეტოს შეკრებისა და მანიფესტაციის შესახებ კანონში უკვე შეტანილ ცვლილებებს, ვინაიდან მართველი გუნდი დღეს ამ არგუმენტაციას ხსნიდა იმით, რომ ოპოზიცია უკვე მისცა საჯარო დავალება პრეზიდენტს, რომ დაადოს ვეტო ამ ცვლილებებს. პრეზიდენტს კი აქვს ორი კვირის ვადა, რომ ან ხელი მოაწეროს კანონს, ან დაადოს ვეტო და პარლამენტში დააბრუნოს მოტივირებული შენიშვნები, თუმცა ქართული ოცნება უკვე იმუქრება, რომ მათ აქვს საკმარისი ხმები პრეზიდენტის ვეტოს დასაძლევად. რაც შეეხება კანონპროექტის განხილვას, დღეს მთელი დღე დაეთმო საკანონმდებლო ორგანოში ქართული ოცნების რუსული შინაარსის მქონე კანონპროექტის განხილვას. მართველი გუნდი ძალიან ჩქარობდა დილას მეორე მოსმენით გაიტანეს სესიაზე კენჭის მყრისთვის. ეს საკითხი უკვე საღამოს ჩაინიშნა ბიურო და მესამე მოსმენით უკვე მათ მხარი დაუჭირეს ცვლილებებს, რომელიც თვისობრივად ზღუდავს სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებას. Naționalul მოძრაობის წარმომადგენლებს მეორე მოსმენით განხილვის დროს წამოწდათ იმის თაობაზე, რომ ვეტო დაედება ამ კანონს. შესაბამისად ეს გვაძლევს რწმენას იმისა, რომ პრეზიდენტსა და ნაციონალურ მოძრაობას შორის დიდი ალბათობით უკვე იყო ამ საკითხზე კომუნიკაცია. იმ შემთხვევაში თუ კი ვეტოს დაადებს და ეს იკვეთება სწორედ იმ წამოცდენიდან, რაც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს გააკეთეს, რა თქმა უნდა მართველი გუნდი მზად იქნება, რომ ეს ვეტო დაძლიოს. რეპრესიული არავითარ შემთხვევაში არ არის სიტყვისა და გამოხატვის არ ზღუდავს, არ ზღუდავს, ის არის სრულ შესაბამისობაში, ის არის სრულ შესაბამისობაში, როგორც კონსტიტუციასთან, ასევე საკონსტიტუციო სასამართლოს პრაქტიკასთან და სტრასბურგის ადამიანის უფლებათა არაერთ პრეცედენტულ გადაწყვეტილებასთან. ფარულად დაჩქარებული წესით სამ დღეში მიიღეს ამხელა მნიშვნელობის კანონი, რომელსაც სამოქალაქო საზოგადოებასაც ჰქონდა პროტესტი, ჩვენი პარტნიორებიც, რომლებიც კანდიდატის სტატუსის პროცესს აკვირდებიან, ითხოვდნენ, რომ ამ კანონპროექტის განხილვისას ინკლუზიურობა, ჩართულობა უზრუნო ყოფილიყო, მაგრამ მიუხედავად ამისა დაჩქარებული წესით მიღებული იქნა. ჩვენ ვითხოვთ პრეზიდენტისგან, რომ მოხდეს ამ კანონზე ვეტოს დადება, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ყველა საკანონმდებლო პროცესის ყველა სტადიაზე ამ კანონპროექტმა მიიღოს წინააღმდეგობა, რათა საზოგადოებამ დაინახოს ამ ხელისუფლების ტოტალიტარული ხასიათი. რაც არ უნდა კანონმდებლობა მიიღო, რაც არ უნდა დაწერონ ფურცელზე, რაც არ უნდა გაამკაცრონ ჯარიმები, ადამიანებს უთხარო კონსტრუქცია, თურმე სცენაც მოიაზრება კონსტრუქციებში, დღეს გავიგეთ, მიკროფონი არ შეიძლება, საუბარი არ შეიძლება, გაბრაზებულ ადამიანებს წინ ვერაფერი ვერ დაუდგება და რა თქმა უნდა 5000 ლარიანი ჯარიმაზე არავინ, ასე ვთქვათ, არავის არ შეეშინდება ამ ჯარიმების. ფიქრობ, რომ ბეტო ნამდვილად დასადებია ამ შეზღუდვებზე, რომელიც დღეს მიიღო ქართულმა ოცნებამ. კონსტიტუცია კრძალავს შეკრების შემთხვევაში ნებართვის არსებობას. ამ კანონის მიზანია სიტყვა ნებართვის გარეშე დააკანონოს ნებართვა, რომელსაც თურმე ადგენს რეგიტი ნებისმიერი პოლიციური ნებისმიერი აქციის დროს. იმიტომ რომ პოლიციელს ენიჭება უფლებამოსილება წინასწარ განსაზღვროს კონსტრუქცია შეესაბამება თუ არა აქციის შინაარსს. ეს არის აკრძალვა. აკრძალვა სწორედ სიტყვა ნებართვის გამოყენების გარეშე. 74 მომხრე 22 წინააღმდეგი, ასეთია კენჭის ყრის საბოლოო შედეგები. ახალი რეპრესიული კანონის მიხედვით კი ქართულმა ოცნებამ სრული ძალაუფლება მისცა საპოლიციო ძალებს, ვინაიდან სწორედ პოლიციას აქვს, პოლიციელმა უნდა გადაწყვიტოს ამა თუ იმ საპროტესტო აქციაზე კონკრეტული კონსტრუქციის, მათ შორის კარვის, სცენისა და ხმის გამაძლიერებლის მიზანშეწონილობა, რაც ოპოზიციის შეფასებით პირდაპირ არის ქართული ოცნების მიერ შემოთავაზებული ახალი რუსული კანონი, ვინაიდან ასე სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებას მათი შეფასებით სწორედ რუსეთში ზღუდავენ.